რომ დაიდგნენ თავისი მაღლეზე, რომ მსგავსი დანაშაულისგან ვიყოთ ყველა დაცული. სამუშაო ადგილას დაღუპული კიდევ ერთი მაღაროელი. შუქრუთის მაღაროში გარდაცვლილი ზაზა აბრამიშვილის ოჯახი უსაფრთხოების ნორმების დარღვევებზე საუბრობს. დაღუპულის მამა ყვება, რომ მისი შვილი ხშირად საუბრობდა თუ რა რთულ პირობებში და რამდენად დაბალი ანაზღაურებით უწევდათ მუშაობა მაღაროელებს. უბედური შემთხვევა გამთენისას დაახლოებით 6 ნახევარზე მოხდა მაღაროში. ჭერის ნაწილი ჩამოიშალა და მასის ქვეშ მუშა მოყვა. მომხდარზე დაწყებულია გამოძიება. მე ვიჩარებაში ნაღდათ უწევდა მუშაობა. არც მაინდამაინც სათანადო ხელფასი არ ჰქონდათ. ხელი შეწყობაც არ ჰქონიათ მაინდამაინც ძალიან სახარბიელ. ტყვარობდა ოჯახის გულისთვის. ამბობდა, რომ ძალიან შორს შეჭრესო სპირაჯო. მე ახლა არ ვიცი, რამდენ ზიარის შეჭრილი. რომ უნდა იყოს 20 მეტრზე, 40 მეტრზეა შეჭრილიო და დანგრევა უნდა თამუბნის გონიო. აბოლე დღეს თითქოს დღეს მოხდა ეს ამბავი ასე და ევიგეთ. ანუ უსაფრთხოებები დარღვევა. ო, გადმობრუნდა დიდი ქვა და ეცა და გაპრესაც. ჩამოიქცა ჭერი და გვირამ გამო ერთ-ერთი გვირო გამყვანი მოყვა ჩამოგრეული მასის ქვეშ და გარდაიცვალა. დიდი ლოდი იყო, რომლის დამტრევას დაჭირდა დრო. ამჟამად ცოლებული გამოსვენებულია. კერძო კომპანია ყოველთვის ცდილობს აშკარად ჩანს ახლა 40 წელზე მეტი რაც მუშაობ, რომ ნაკლები ხარჯებით მეტი შემოსავალი მიიღოს და ზოგჯერ ეს მითხმედეს ამ მიწვევის სამუშაოების დროს არ ამართლებს. მაგაცი მუშაობს და დაახლოებით 25-30 წელია მაინც და უსაფრთხოების ნორმებით დაცვა რო აცოდნებოდა, ამდენხან ვერც ისწოსდებდა მაგიდა. უბრალოდ არ ვიცი რა მოხდა. საწარმოში თუ არის დაცული უსაფრთხოების ნორმები? საწარმოში ახლა ზედმეტ ნაკლებად ყველგან დაგვრეულია. კონკრეტულად ამაღაროზე დღეს რა არ შეიძლებოდა აქ მუშაობა, მაგრამ მაინც ამუშავდნენ, იმიტომ რომ არ იყო პირობები. სა ამაღაროზე? დიახ, შუქრუთზე ამბობენ. ანუ რთული პირობები იყო შიგი და არ შეიძლება. მაღარო ისეთი საქმის სამუშაო რთული პირობებია, ზედმეტ ნაკლებად სხვაგან. ეხლა მთლად იდეალური მდგომარეობა არც ახანა არ არის. ამდილას მოვეით. იყო მომხდარი ამბავი და წევეთ მოსახლე და მეცოლებულის გამოსაყვანა. და რა ვითარება დაგხვდათ ადგილზე თუ შეგიძლიათ რა გითხრათ, რა ხდებოდა? ჩამოგრეული იყო და იყო ქრეშ. ქრეშ იყო და რა ვითარება ახლა რა არის? 6 თვეში ერთხელ გამოწმებს შრომის ინსპექცია, მათ შორის ჩვენც ვიძახებთ, როცა ახალუბნებს ხსნით, ყოველდღე მოწდება ყოველი ბრიგადა, რომელიც შედის, სადაც ექსპრეს შემოწმება ხდება, თუმცა ჩვენ აქტები გვაქვს კონკრეტულად ამ მაღაროზე იყო ბოლო შემოწმება დეკემბერში, იყო მცირე შენ მანამდე იყო აგვისტოში. დეკემბერში შეგვამოწმეს, შენიშნები მოგწეს, რაღაც არაფერი მნიშვნელოვანი, რომელიც გამოასწორეთ და საბოლოო აქტი, ბოლო აქტი გვაქვს 25 იანვრის, რომ მაღაროში ყველაფერი, ამ მაღაროში კონკრეტულად ყველაფერი წესრიგშია.